ახალი პრეზიდენტი ჩემის აზრით უნდა იყოს ხალხის არჩეული და არავის დანიშნული. ახალი პრეზიდენტი არ უნდა იყოს არანაირი გუნდის წარმომადგენელი. ერთადერთი გუნდი ვიცი მე, ეს არის საქართველო. მე ვისურვებდი, რომ მომავალი პრეზიდენტი საქართველოსი იყოს საქართველოსი და სრულიად საქართველოს პრეზიდენტი. ამიტომ ვფიქრობ დამოუკიდებელ კანდიდატურაზე. ჯერ ვფიქრობ და ამ ნაბიჯის გადადგმისთვის მე მჭირდება ხალხის მხარდაჭერა, რეალური მხარდაჭერა. თუ ეს მხარდაჭერა ამ მომავალ კვირებში იქნება ჩემთვის გასაგები და ყველასაგან მისაღები, მაშინ მე გადავდგამ ამ ნაბიჯს. ვარ მარტო, ვარ დამოუკიდებელი, ვარ ქართველი და ვარ ნიკო ნიკოლაძეს ჩამომავალი. და ვთვლი, რომ საერო საქმე არის გასაკეთებელი.